მოგესალმებით ბიჭურ ფასო რადიო მსმენელებო თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს ალღაზე FM 107.9 მე ქეთევან ბერძენიშვილი გახლავართ და ვარ ქუთაისის გენდერის მედია ცენტრის დირექტორი და მინდა წარმოგიდგინოთ გადაცემა რომელიც იმართება კამპანიის თანასწორობა იგებს ფარგლებში რომელსაც ახორციელებს ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების აგენტოსა და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის მხარდაჭერით ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის რომ მოხდეს ქალების გააქტიურება პოლიტიკაში რაც შეიძლება მეტი ქალი ჩაერთოს ადგილობრივი თვითმმართველობის მოახლოვებულ არჩევნებში და ამას მხარი დაუჭირონ კაცებმა რომლებიც ჩვენს ქალაქში ცხოვრობენ რომელთაც გარკვეული თავისი სიტყვა ეთქმით წონა აქვთ და მათ მოსაზრებებს და მათ დამოკიდებულებას ნამდვილად მხარს უჭერენ და იზიარებენ ჩვენი თანამოქალაქეები მე წარმოგიდგენ ჩვენი გადაცემის სტუმრებს ხვიჩავა შაყმაძე დათოლი კლიკაძე და ნუგზარ კოხრეიძე არიან ესენი რომლებიც მანამდეც არაერთხელ გასული არჩევნებისას აქტიურად გამოხატავდნენ ქალების მიმართ მხარდაჭერას ქალი პოლიტიკოსების მიმართ და მაგალითად ნუგზარ კოხრეიძეს შექმნილიც კი ჰქონდა ესე ვთქვათ მხარდამჭერი ჯგუფი ერთ-ერთი მაჟორიტარობის კანდიდატი ქალის რომელიც იღებდა მონაწილეობას გასული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მოგესალმებით მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში ბრძანებისთვის ნუგზარ დავიწყოთ შენით, იმიტომ რომ შენ გარკვეული გამოცდილება გაქვს უკვე ამ კუთხით და პირველ რიგში მოდი ვთქვათ იმის შესახებ, რატომ არის მნიშვნელოვანი ქალების მონაწილეობა არჩევნებში და ქალების მონაწილეობა ადგილობრივ თვითმმართველობაში. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მეტი, ასე ვთქვათ, მეტი ინტერესი ექნება იმ სხომებს, რომელიც საკრებულოში იმართება. მე ზოგადად კი არ უჭერ ნებისმიერი ქალის მონაწილეობას პოლიტიკაში, როგორც ნებისმიერი ადამიანის ზოგადად, არამედ ჭკვიანი, განათლებული, შესაძლებლობების მქონე, შესაბამისი უნარების მქონე ადამიანების, უბრალოდ ჩვენს ქვეყანაში და ალბათ სხვაგანაც არის რიგი ფაქტორები, რის გამოც ასეთი წარმატებული მანდილოსნები, ქალბატონები არ მონაწილეობენ პოლიტიკის შექმნაში და მე სწორედ როდესაც ვხედავ რომ ადამიანს გააჩნია ეს უნარი, შესაძლებლობა და ის არიღებს რიგი გარემოებების გამო, შეიძლება სადღაც მენტალობის, სტერიოტიპების, ტრადიციული დამოკიდებულების გამო არჩევნებში ყოველთვის მოუწოდებ რომ იყოს აქტიური, იმიტომ რომ მას შეუძლია საკუთარი გამოცდილება გაუზიაროს სხვებს და უფრო ხმამაღლა და უფრო პროფესიონალურად, უფრო ეფექტურად განახორციელოს ის საქმიანობები, რომელიც აუცილებელია, რომ ხალხის არჩევანმა გააკეთოს. სწორედ ამიტომ უჭერ მხარს. რატომ მანდამაიც კონკრეტულად ქალებს და თქვათ არა მამაკაცებს, იმიტომ რომ მამაკაცები ისედაც მონაწილეობენ და ჩვენ ვიცით თანაფარდობა პროცენტული. მე ვფიქრობ, რომ დღეს წახალისება ქალბატონებს უფრო მეტად ჭირდება. სწორედ იმიტომ, რომ მათ ირწმუნონ, რომ არსებობს მხარდაჭერა, მეორე რომ არის შესაძლებელი ჩვენგან თუნდაც მამაკაცებისგან მხარდაჭერა და მესამე ის რომ მათ ნამდვილად შეუძლია დადებითი რაღაცის მოგვარება, გადაწყვეტა და მნიშვნელოვანი როლის თამაში თუნდაც ადგილობრივ პოლიტიკაში. აი ეს არის მნიშვნელოვანი. და როდესაც თუნდაც პირველი მაგალითი ქალბატონები დაანახებენ ამ საკუთარ მაგალითზე რომ შესაძლებელია, მე უკვე უფრო ადვილი იქნება რომ სხვებიც დაინახავენ ამ მაგალითს და უკვე კონკურენცია გახდება რეალური. ჩვენ დღეს არ ვცხოვრობთ კონკურენტ უნარიან გარემოში, ან გენდერის თვალსაზრისით, ჩვენ ვცხოვრობთ დომინირებულ, ასე რომ ვთქვათ, გარემოში. ამიტომაც არის აუცილებელი, რომ ქალები უფრო მეტად იყვნენ წახალისებული, რომ აი ეს ბალანსი შედგეს. შემდეგ, როდესაც იქნება გენდერული ბალანსი თუდას პოლიტიკაში მონაწილეობის თვალსაზრისით, ჩვენ გვექნება უფრო უკეთესი არჩევანი. ჩვენ კი არ გავაკეთებთ არჩევანს ქალსა და მამაკაც შორის, არამედ გავაკეთებთ არჩევანს რა იქნება საინტერესო პროგრამა, პრიორიტეტებში შეუძლია და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ დღეს გვაქვს დარღვეული ეს ბალანსი, ჩვენ არა გვაქვს დიდი არჩევანი, განსხვავებული ხედვების არჩევანი და სწორედ ვცდილობთ რომ ეს ბალანსი იყოს
ასე ვთქვათ, შექმნილი და ჩვენ მეტი არჩევანი გქონდეს. მადლობა დათო, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია შენ ხარ ჟურნალისტა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის ერთ-ერთ დამფუძნებელი და იმერეთის რეგიონში კოორდინატორი და ჩვენ არაერთი შეხვედრა ჩაგვიტარებია იგივე მოსახლეობასთან, იგივე ანუ ამომრჩევლებთან, იგივე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან და ლიდერქალებთან იმისთვის, რომ მოხდეს პირველ რიგში ქალების გაძლიერება, მეორე რიგში ის, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ისინი გამსვლელ სიებში ჩასვან და წარმოადგინონ მაჟორიტარებად და ამომრჩევლებმა რომ ხარი დაუჭირონ შემდეგ ქალ კანდიდატებს. მოდი უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, კვოტირება, რომელსაც არაერთი გენდერზე მომუშავე ჯგუფიდან, მათ შორის ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის ითხოვდა და რომელიც სამწუხაროდ არ იქნა მიღებული. რა შეცვლის კვოტირება და რატომ არის მნიშვნელოვანი კვოტირება, რომ პარლამენტმა მიიღოს ეს კანონი? გმადლობთ, მოგესალმები ქეთი, მივე სალმები რადიო მსმენელებს და ჩემს კოლეგებს, რომელიც მოწვეული არიან და ჩემს თანამოაზრეებს, როცა ჩვენ ამ თემის ირგვლივ საუბრობთ დღეს. დიახ ქეთი, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ქვეყანაში უნდა იყოს გენდერული ბალანსი და თანაბარი მონაწილეობა იყოს ქალბატონებისა პოლიტიკაში, ისევე როგორც მამაკაცები მონაწილეობენ და ასე შემდეგ, განსხვავებული სქესისა, მოდი ასე ვთქვათ, იყოს თანაბარი მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესებში, ცხადია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კვოტირებას. კვოტირებას აქვს იმენად საშოსოდ შოლვა, იმიტომ რომ ახლა რაზეც ნუგზარმა ისაუბრა, იგივე იმ მენტალობაზე, იგივე იმ კულტურაზე ზოგადად, რომელიც ჩვენ ქვეყანას ტრადიციად შლეიფად მოსდავთ, მე ვიტყოდი, ძალიან რთულია ასე ადვილად რაღაცა სამზარეულოდან გამოიყვანო ქალბატონი და პირდაპირ პარლამენტში შეიყვანო და პირიქით პარლამენტიდან გამოიყვანო მამაკაცი და სამზარეულოში დააჯინო. ახლა ცალკეული შემთხვევებით მოდი ნუ ვიტყვით, რომ რაღაცა ესა ქვეყანაში ამხრივ წინგადადგმული ნაბიჯია, ცხადია ეს ასე არ არის და ამიტომ აუცილებელია კვოტირების სისტემა. კვოტა რადიოსენელმაც და ახლა ბევრ მაიცის, რა თქმა უნდა, ნიშნავს დროებით ღონისძიებას, რომელიც მიღებულია იმ შემთხვევაში, როცა დარღვეულია ბალანსი. პოლიტიკური პროცესების გადაწყვეტაზე კვოტა არის ყველაზე ეფექტური იარაღი მთელს მსოფლიოში, აპრობირებული, რომელმაც ეს ბალანსი დაიკავა. ეხლა რაში გჭირდება ეს ბალანსი, ხო? ეხლა რა კვოტა გჭირდება ბალანსის და ბალანსი რატო გჭირდება, ხო? იკითხავს დაუშვათ ისა, რა ქვია, ვინმე სკეპტიკოსი. და გჭირდება იმიტომ, რომ ჩვენ ყველას გვქსურს ავაშენო დემოკრატიული ქვეყანა. ცხადია, ეხა აქ ვინც არის, ყველა თვლის, რომ დემოკრატიული ქვეყანა ცნობილი გამოთქმის არ იყოს, არ არის იდეალური დემოკრატია, მაგრამ ამაზე უკეთესი ჯერ არ გამოუგონებიათო. ნუ ყველაზე კარგი რაც არის გამოგონებული არის დემოკრატია. ჩვენც პრეტენზია გვაქვს და მეც ვთვლი, რომ ნამდვილად ვართ დემოკრატიის, ნუ ეს მყიფე დამწყები თუ რაღაცა მწიფე რამიშვილობა აქვს დემოკრატიის რესეზე შემდგარი ქვეყანა ვართ, ნამდვილად, ნამდვილად არა ვართ, ახლა ტოტალიტარული სახელმწიფო დაგვიფაროს მერტმა. მაგრამ ჩვენ არა ვართ გულწრფელი ამ სრულებს, როცა ვამბობთ, რომ გვაქვს დემოკრატია, იმიტომ რომ დემოკრატია პირდაპირი გაგებითაც რო ვთქვა და არა იმის იდეური გაგებით, დემოსკრატუს ნიშნავს, ეს არა ქვია, ხალხის მართველობა. კი ბატონო, ხალხის მართველობას. ხალხი ვინ არის? ხალხი არის ქალების და კაცები. თუ პარლამენტში კაცები მართავენ, ესე იგი ხალხის მართველობა კი არ ყოფილა, კაცების მართველობა ყოფილა. მაშინ როცა ქუთაისის მერიაში მერი კაცია, ვიცემერები კაცია, სამსახურის უფროსები კაცია, მაშინ როცა მთელ საქართველოსში გამგებლები და მერები ყველა კაცი, მაშინ როცა სამინისტროში უმრავლესობა 18 მინისტრიდან ორია მხოლოდ ქალი და პარლამენტიდან როცა 150 კაციდან მხოლოდ 13-ია თუ 16 რამშველობა არის ქალი, გამოდის რომ ხალხის მართლობა კი არა გვაქვს ქვეყანაში, გვაქვს კაცების მართლობა. ახლა უნდა ვთქვა, კაცების მართლობა გვინდა თუ ხალხის მართლობა? იმიტომ რომ ახლა კაცი ვარ და კაცების მართლობა მინდა, ეს ამიტომ უგნური გამოთქმაა, იმიტომ რომ მე მათ შორის მინდა დედაჩემის აზრის გათვალისწინება, როცა ოჯახში ვარ მინდა ჩემი მეუღლის აზრის გათვალისწინება, მინდა ჩემი დისას გათვალისწინებას, ვინ ჩამოგითვალა ძალიან დიდ პატივს ჩემს, ისე როგორც პატივს ჩემს მამა ჩემის ას, პატივს ჩემს სიძის, ჩემი ქვისლის დაუშვათ, ხო? ეს ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ა ყოველას აზრი საზოგადოებისაც გათვალისწინებულია, იქ არის იდეალური სიმშვიდე. მეორე, მამაკაცები, ჩვენ მამაკაცები ვერასოდეს ვერ ვიღებთ გენდერულად სენსიტიურ ბიუჯეტს. ეხლა რა ნიშნავს? რატო პოლიტიკა შედგება? სწორედ მაგაზე მინდოდა ახლა. კი ბატონო, იმიტომ რომ ელემენტარულად კაცები აუცილებლად მიიღებენ ბიუჯეტს ინფრასტრუქტურაზე, რომელიც ამნიშვნელოვანია, იგივეს გზის გება, წყალის გაყვანა, რაღაცის მშენებლობა, არქიტექტურა, урბანიზაცია, კი ბატონო, ვინ გამათობს? ამაზე თავარი არა, მაგრამ არასოდეს ისინი არ იფიქრებენ საბავშვო ბაღების თემას, არ იფიქრებენ დედათა რაღაცა პროგრამებს, არ იფიქრებენ მარტოხელა დედების ხარდაჭერას, არ იფიქრებენ დაუშვათ ბავშვთა და ახალგაზრდობის გასართობ ან ზიანის შემცირების რაღაცა კანონმდებლობაზე. ის ყოველთვის იფიქრებს, ან ესა ქალი უფრო სენსიტიურია ჯერ ეს ერთი მშვიდობისადმი, კონფლიქტების მოგვარებისადმი, ქვეყნის მშენებლობისადმი,
ეკონომიკის და დოლარის შემოტანაზეც და რაოდენ სამწუხაროა, როცა ჩვენი ქალები პოლიტიკაში არ მონაწილეობენ. ახლა ნუგზარმა თქვა, რომ მე საუბარი მაქო ჭკვიანდა კარკალებზე. რა თქმა უნდა, ახლა ვის უნდა ახლა ისეთი ქალები, რომლებიც იღრიჯებიან პარლამენტში, ასეთებიც მყავს, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მაინც მირჩევნია, რომ ის რაღაცა ისეთი სიცილი გამახსენდა, ხა მეცინე მამაპატიებს, მირჩევნია ესე გაიცინოს იმ პარლამენტერმა კალმა, ვიდრე კაცმა და კაცი იღრიჯებოდეს, იმიტომ რომ კაციც კარგად იღრიჯება ნუგეშინია და ხალხმა ასე ჩვენ როდესაც კომპეტენციას განსაკუთრებულს თხოვთ კაცებს, ან გადაგვაგვწოდეს, რომ როცა თქვათ ნუგზარმა რომ დაუშვათ ჩვენი ქალები უნდა პარლამენტში და ნუ ახლა ორი აზრი არა და მცხადია, ბუნებრივია ყველა ზგინა ჩვენი ქალები და არ გვინდა რაღაც არსად არაკომპეტენტურები, მაგრამ როცა ჩვენ ვამბობთ რომ კარგი პოლიტიკოსი ქალები მოვიდნენ და კიბატონო, ა რატო კიბატონო, კარგი პოლიტიკოსი კაცები ყავს და მეტო კიბატონო, როცა კარგი პოლიტიკოსი ქალებს რატო ველოდებით, კარგი პოლიტიკოსი კაცები ხვდებიან პარლამენტში და მაგარი პოლიტიკოსები ყავს, ახლა ჩვენ ამ ყავდა ან მოყოლებული ბოლო 20 წელია და მანამდე არ მახსოვს უბრალოდ და საბჭოთა კავშირი იყო და ის საერთოდ არ განიხილება რო პოლიტიკა გქონდა, სად ყავდა ერთი მაგარი პოლიტიკოსი კაცები, მე ვიცი ის აღმაშენებელი და მე ილია, ხო კიბატონო, ხო და სად ყავდა კარგი პოლიტიკოსი კაცები, ეს ძალიან მაინტერესებს რომ ჩვენ კარგი პოლიტიკოს ქალებს ველოდებით, თუ ჩვენ გვყავს ცუდი პარლამენტარი კაცები, ავიტანოთ ცუდი პოლიტიკოსი ქალები. სიტყვაზე ვამბობ, თორემ ცუდზე კი არა ვარ ორიენტირებული. არა ეს იმათი შეიძლება რომ გამოიწეს კარგი და თანაბრად უნდა მიეცნეს ყველანაირ პოლიტიკოსს. ხა ქეთი ბერძენიშვილის ნაირი რო გამოჩდება, ახლა მე კომპლიმენტს არ გეუნებით ნამდვილად, იმიტომ რომ თუ გამოჩდება აჭირდება იმას შეგულიანება. ქეთი ბერძენიშვილი აუცილებლად გახდებოდა რადიოს ერთ-ერთი მე პატრონი, აუცილებლად გახდებოდა წარმატებული ქალი, აუცილებლად ექნებოდა ენჯო და აუცილებლად ექნებოდა კარგი ჟურნალისტი. იმიტომ რომ მატებულია. ჩვენ უნდა გავააქტიუროთ ქეთის გვერდით არანაირად მდგომი ქალები, რომლებიც ვერ გახდნენ რადიოს დირექტორები, ვერ გახდნენ ინჯეოს უფროსები და ვერ მიყავთ გადაცემები. როცა შეიძლება ქეთზე კარგად გააკეთონ ეს ყველაფერი. აი ამაზე ლაბარაკი. დიდი მადლობა დათო, მე ხა ხვეჩას მინდა დაუთმო, ასე ვთქვა, სიტყვა ხვეჩა დათომ და ნუგზარმა. არაერთხელ ახსენეს ის, რომ ხო, საჭიროა და გჭირდება ჩვენ დემოკრატიული საზოგადოების და სახელმწიფოს მშენებლობისთვის თანაბარი მონაწილეობა ქალების და კაცების და უნდა იყოს თანაბარი მართლობა. მოდის ახლა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები, ჯერჯერობით არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ აქვს გამოქვეყნებული სიები. ჩვენ არ ვიცით ქალების რა დონის წარმომადგენლობა, რა დოზით წარმომადგენლობა იქნება აი ამ არჩევნებში. წარადგენენ ისინი საერთოდ მერობის კანდიდატს, მაჟორიტარობის კანდიდატს თუ იქნებიან გამსვლელ სიებში ქალები? მე მაინტერესებს შენი მოსაზრება. რა უნდა მოხდეს იმისთვის, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, აი თქვენ კაცებმა რას გააკეთებთ იმისთვის, რომ ქალების ინტერესი წარმოიშვას, რომ მათ მიიღონ მონაწილეობა პოლიტიკაში, დიახ ისინი იყვნენ თანახმა რომ იყვნენ ამა თუ იმ პარტიის წარმომადგენლები, მაჟორიტარობის კანდიდატები და თუნდაც მერობის კანდიდატები. კეთი მოდი თავიდან ვიტყვი იმას, რომ საქართველოსთვის არ არის უცხო, როცა გადაწყვეტილების მიმხრე პირი არის ქალი და ქართულ პოლიტიკაში ოდით განვე საუკუნეების წინ ყოფილა ესეთი პრეცედენტები, როცა ქალი იყო მთავარსარ და ხელმძღვანელ თუნდაც თამარ მეფე. თამარი იყო სხვა ძიარესა მეფესა. ხო, მაგრამ იყო ამის მაგალითები ჰქონდა. სხვა ძიარესები. დათო ვაცალოთ შემდეგ ეპოქებში. შემდეგ ეპოქებში როცა საქართველოში ძალიან ბევრი ძლიერი კარგი ჭკვიანი ქალი იყო. მაგრამ საქმე ისე არის, რომ დღეს რატომღაც ქალბატონებს არ ეძლევა საშუალება თანაბრად მიიღონ გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობა და ხშირად ამის მიზეზი არიან როგორც პოლიტიკოსი მამაკაცები, ისევე თავად ქალბატონები, რადგან მე ხშირად გამიგია თვითონ ქალების მხრიდან, როცა ისინი არ არიან სოლიდარულები ქალბატონების ჩართვისა პოლიტიკაში და ისინი პირიქით მიიჩნევენ, რომ ქალბატონი ეს და პოლიტიკა რაღაც სხვადასხვა თემაა და ანდა ხელმძღვანელ მუშაკი. მე ვთვლი, რომ ბოლო დროს საკმაოდ გააქტიურდნენ მამაკაცები და საკმაოდ დიდი არმია უკვე მამაკაცებისა, რომლებიც მხარს უჭერენ ქალბატონების მოსვლას აგულს ადგილობრივ ხელისუფლებაში, ისე ცენტრალურ დონეზე, მაგრამ აღმოჩნდება ისე, რომ ხშირად მამაკაცები
ამაზე საუბრობენ და მათ აკონირებას უწევენ ქალბატონები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან. სოლიდარობა არის ნაკლები, რაც მე ვთვლი, რომ ეს არ არის პლუსი, არის დიდი მინუსი და ისე ქალბატონებს მათ, ამიტომ მათ თავიანთ თავი უნდა დაინახონ, როგორც დათუნ თქო, მარტო სამზარეულოში არა, სამზარეულოს იქეთაც, იმიტომ რომ მათ შესწევთ აქვთ ამის უნარი და რატომაც არა. და არის, მე ძალიან ბევრ ქალს ვიცნობ, მაგალითად ნამდვილად განათლებულ, ნამდვილად ჭკვიან ადამიანს, რომ ვისურვებდი, რომ ისინი მოვიდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. ეხლა შაშანდელი არჩევნები ჩვენ ვიცით, ნუ საპარლამენტო არჩევნები, როდესაც ესე ვთქვათ, შვიდი ქალი იღებდა მონაწილეობას ამ არჩევნებში. წელს რამდენიმე მათგანს რო დავეკითხე, უარი თქვეს უკვე ადგილობრივი თვითმმართველობის. რატომ იკავებენ ქალები საზოგადოება არის რაღაც стереოტიპებით რაღაც გაჯერებული. იგივე არის ეს, რომ თქვათ, თვითონ ქალბატონები ამბობენ, რომ რა აზრი აქვს, მე მსმენია ასეთი რაღაც, რა აზრი აქვს, მაინც მამაკაც მისცემენ ხმას. აი ესეთ стереოტიპებია და არავინ არ ფიქრობს ეს стереოტიპები დაამსხვრიონ და პრეცედენტები შექმნან. და ამ შემთხვევაში დათო, რადგან შენ ძალიან აქტიური ხარ და ვერ ისვენებ ესე ვთქვათ იმდენად გინდა მოსაზრების გამოთქმა ამ თემებთან დაკავშირებით, აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ იმ საზოგადოებამ, ვისაც გვინდა რომ მეტი ქალი ვიხილოთ ადგილობრივ თვითმმართველობაში, აი ხა ჩვენ საკრებულოში, რომელიც სულ რაღაც 25 კაციანია და ჯერჯერობით ამ ეტაპზე 3 დეპუტატი ქალია მხოლოდ წარმოდგენილი და გვინდა რომ მეტი ქალი იყოს ჩვენ საკრებულოში, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ, რითი უნდა მოხდეს დაინტერესება ამ ქალების და რა პლატფორმა, თუნდაც ხელისუფლებამ, საკანონმდებლო ორგანომ რა მექანიზმები უნდა შეიმუშაოს იმისთვის, რომ დაინტერესება მოხდეს ქალების ო წახალისდნენ ისინი პოლიტიკაში, გარდა იმისა რაც ვილაპარაკეთ თქვათ კოტირებას. ხო, არის ყველაზე კარგი მექანიზმი. კი ბატონო, მაგრამ გარდა ამისა სამოქალაქო საზოგადოება, აქტივისტები, ჩვენ ვინც აქვს და ზოგადად ყველა თუ შეძლებს და ეხლა გააქტიურებს ქალბატონებს, ეს ძალიან მაგარი იქნება და დაწყებული ეს პროცესი ეხლა კი არა, ბოლო 10 წელი არის ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია არის უამრავი პროექტები დაფინანსება მათ შორის, რომ გააქტიურდნენ ქალბატონები, გამოზარდოთ ისინი კანდიდატებად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მაგალითად ახლა მე მყავს მეგობარი, მსახიობი, მე შეხვედრის ეს მითხრა რომ მინდა ოკენჯი ვიყავ, მაგრამ როგორ უნდა არ ვიციო ეს ასე ნახსო, აი მინდა და ვსიო, აკვიჯდე თუ რა უნდა ვქნა, სად უნდა წავიდე, რა უნდა ვქნა, რაშიშნავს შტაბი, რაშიშნავს დარეგისტრირება, ანუ ჯგუფი უნდა წარმოადგინოს, ვისისტი უნდა ვიყო, ხა არის რაღაც შეკითხვა, სულად ლეგიტიმური, ეს არ ნიშნავს რომ რაღაც გაუნათლებლობა, ეს არის ელემენტარული, ჩვენ არ ვიცით, თორე გაუნათლებლები კი არა ვართ, სხვადასხვა ეს ისა. ხო, ჩვენთან მარტო ასოცირდება ეს რომ უნდა იყო რომელიმე პარტიული პარტია. რა თქმა უნდა, თუ ხარ იმისტი, ჩაქსვა სიებში და გაქაჩა, ხო ასე ვთქვა. მაგრამ გარდა ამისა საინტერესო ჯგუფები შეიძლება არსებობდეს, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან შოლოვანია ესეთ, იმიტომ რომ ეს უკვე იწვის აქტიურობას, შეიძლება ვერ მოხდეს პარლამენტში, მაგრამ ეხა იმის არ იყოს ციცინათელა წვდიაც ვერ გაანათებს, მაგრამ უკვე წვდიაც აღარ ქვია, იმიტომ ციცინათელა ანათებს, ანუ ის რაღაცას მაინც დაანგრებს ეს გააქტიურება, მე ასე ვთვლი. და გარდა ამისა კიდევ ქალები რასაც მიუთითებენ, ეს არის აუნაზღაურებელი ან ძალიან დაბალი ანაზღაურებადი პოზიცია და იგივე საკრებულოში წევრობა, რომელიც რიგით წევს მაგალითად არ აქვს. ერთი და უბრალოდ დავამატო, ხშირად ვახსენეთ ჩვენ სიტყვა კოტირება. მე ძალიან ბევრის გამსმენია, რომ აი სიტყვა როგორ აღიზიანებს იგივე თვითონ ქალბატონებს, იმიტომ შეურაცხყოფილად გწნობენ ბევრი თავს, რომ რატო კოტირებით, რატო უნდა მოხდეთ საკანონმდებლო ორგანოში, მაგრამ ჩვენ გვინდა ეს არის საშუალება, ფორმა ამ ეტაპზე რაღაც გამოსავალი და თქვა შეიძლება ეს არ იყოს სამუდამო მექანიზმი. ეს არის მივიდეთ რადგან შედეგამდე, ეს არის რაღაც ნაბიჯი საშუალება ამ შემთხვევაში. მაგრამ პარლამენტში დეპუტატი რომ გახდება ქალბატონი, გინდა საკრებულოში და გინდა იმაში, გადაიტას მაქსიმუმს. ახლა კვოტით თუ მოხდება, თუ დეპუტატი იქნება პარლამენტის. ხო, არავინ არ ეტყვის, არავის არ დაწოს ბიზნეს დეპუტატობა ახლა. კვოტით თუ შევალ. და აი ეს თემა, რაზეც მე ხა ბოლოს ვისაუბრე, დაბალი ანაზღაურება ან საერთოდ უხელფასოდ მუშაობა ამ შემთხვევაში, რამდენად არის ეს ერთ-ერთი შემძღუდველი და ერთ-ერთი ბარიერი იმისა, რომ ქალებმა თქვა თავი შეიკავონ? დაბალი ანაზღაურება კეთე ბარიერი არა მარტო ქალისთვის, არამედ მამაკაცისთვის. მაშინ შეიძლება გავზარდოს ბარიერია, ხო? საგადაირიო შეიძლება უი რამ ხარ, მე მარტო მასე არა მაქვს საუბარი ქალ დეპუტატებზე, არამედ ზოგადად მაქვს საუბარი, იმიტომ რომ რიგი წევს დეპუტატს არ ეძლევა ანაზღაურება. ზოგადად ანაზღაურება არის მოტივი
мотивация, ро შენი სამუშაო შეასრულო ხარისხიანად და თუ კი გამდენი ხალხის ბედი გაწესოთ. ხო, გირჩევენ, მაგრამ როცა გირჩე, როცა შენ მიდიხარ, ესეც არის ახლა, როცა მიდიხარ გადაწყვეტილებას ღებულობ. ხო, როცა ღებულობ გადაწყვეტილებას იყარო კენჭი და შენ იცი რომ ამისთვის არ გექნება ანაზღაურება, ან მცირედი გექნება და ამაზე შეგნებულად გააზრებულად მიდიხარ, ესე იგი მზადახარ რომ ის მცირედ ანაზღაურებას ან ანაზღაურების გარეშე იმუშაო. ეკონომიკური სტაბილურობა ადამიანს უნდა ქონდეს ოჯახში, სამზარეულოშიც. და უკან ეს ყველაფერი მე უკვე საზოგადოებაში გამოვიდა ადამიანი. მე ვიტყოდი იმას, რომ ქალებს გაცილებით მეტი ხარ მიწყენთ მამაკაცები, მაგრამ გაცილებით მეტი პასუხისმგებლობა აქვს ზოგადად, რადგან ისინი სახლში წინ პასუხისმგებლობით არიან, სხვა სამსახურებში წინ პასუხისმგებლობით არიან და მათთვის კიდევ ერთი პასუხისმგებლობის აღება და თან რომელიც არ არის ანაზღაურებადი პასუხისმგებლობა, ამას ვამბობ, ეს ნიშნავს იმას, რომ დანარჩენ საქმეებს რაღაცნაირად დოზი ჩამოშორდნენ და ხშირად ჩვენ ვიცით, რომ ქალები გვევლინებიან დღეს საქართველოში შემომტანი ნებათ, ესე ვთქვათ, ოჯახის მარჩენლებად და ძალიან ბევრი ქალი არის ისეთი, ვინც ნამდვილად, ანუ ამ ჩვენ მასკულინურ საზოგადოებაში, მამაკაცზე ორიენტირებულ საზოგადოებაში ცოტა რაღაცები უკუღმა არის დალაგებული, ვთქვათ, მაგრამ ჩვენ თუ გვინდა რომ თანასწორობა იყოს, დიახ, ქალმაც და კაცმაც თანაბრად უნდა ზიდონ ნებისმიერი ტვირთი. ეს იქნება ოჯახის ტვირთი თუ ეს იქნება პოლიტიკური ტვირთი. მაგრამ ამისთვის რომ ქალებმა ზიდონ პოლიტიკური ტვირთი და ეს არ იყოს მათთვის რაღაცა მარწუხებში მოქცევა და ეს არ იყოს მათთვის რაღაცა ის რომ რაღაც ვალდებულებებს აკისრებენ, არამედ ეს გაცხადებული სურვილი ქონდეთ. ამისა ჯერ პირველ რიგში საჭირო არის, მე დათოსვე თანხმები აბსოლუტურად, საჭირო არის რომ ქალებს აუხსნათ უფრო მეტი ამის შესახებ, ქალებს ვესაუბროთ უფრო მეტი ამის შესახებ და შემდეგ უკვე ამომრჩევლებს ვესაუბროთ ამის შესახებ. სწორედ ამიტომ გვინდა ჩვენ ჟურნალისტთა ქსელს გენდერული თანასწორობისთვის, რომ ჩვენ შეიქმნა ახალი პლატფორმა მამაკაცების მხარდამჭერი ჯგუფების და ქუთაიშიც მე დარწმუნებული ვარ და მე იმედებით ნამდვილად რომ როდესაც უკვე მოვა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები, ესე ვთქვათ, ღიად გამოცხადება და პოლიტიკური პარტიები თუ ქალები უკვე ცნობილი გახდება, ვინ იქნება მონაწილე, თქვენ ნამდვილად იმ აქციებში, რომელიც არაერთხელ დათო გაგვიკეთებია მე და შენ და ნუგზარიც ყოფილა, ხვიჩაც ყოფილა, ჩვენთან ერთად და კიდევ სხვა მრავალი კაცი, კიდევ ერთხელ ესე ვთქვათ, ამურჩევლებს მოუწოდებთ, რომ ისინი და ასე ვთქვათ, ქალებს მისცენ მათ თავიანთ არჩევნების დროს ხმა. მეთანხმები თამაშიერებს. აბსოლუტურად გეთანხმებით და ჩვენც გვინდა მოუწოდოთ ქალბატონებს, რომ იყვნენ თვითდაჯერებულები და აქტიურად ჩაერთნონ პოლიტიკაში და აქტიურად მოვიდნენ ადგილობრივ თვითმართველობის ორგანოებში. ისინი საჭირონი არიან ნამდვილად აქ. ნუ გზარ, შენი ესე ვთქვათ დამასრულებელი ფრაზა მინდა აუცილებლად რომ გავიგონო და გაჟღერდეს რადიო ეთერში. ხო, შეჯამების კუთხით კიდევ ერთხელ, ხო, კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, რას შეცვლის სამომავლოდ, რას შეცვლის სამომავლოდ ქალებისა და კაცების თანაბარი მონაწილეობა და გენდერული ბალანსი როგორც ადგილობრივ საკრებულოებში, ასევე ზოგადად ქვეყანაში. უპირველეს ყოვლისა შეცვლის იმას, რომ უფრო მრავალფეროვანი გახდება ეს სივრცე, მეტი გვექნება არჩევანი და რაც მთავარია, უფრო პროფესიონალური გახდება ეს სფერო, იმიტომ რომ განსხვავებული ხედვები, განსხვავებული მიდგომები, ჩვენ ვახსენეთ რომ ზოგისთვის რაღაცა არის დამახასიათებელი, ზოგისთვის სხვა მიდგომები არის დამახასიათებელი. შეიძლება ამ დანაწილებაშიც გარკვეული სტერიოტიპული შეხედულებები იყოს, მაგრამ ზოგადად მაინც ადამიანები, ყველა ადამიანი არის ერთმანეთისგან განსხვავებული და როდესაც ჩვენ ამ სივრცეში, აი რაც ჩვენ ვახსენეთ, რომ მასკულინურია დღევანდელი მოწყობა, აი თუ ჩვენ გავარღვევთ აი ამ სივრცეს და ამ სივრცეს უფრო დაბალანსებულს გავხდით, შეიძლება ჩვენ მივიღოთ სრულიად განსხვავებული სამყარო, განსხვავებული შესაძლებლობები შეიძლება დავინახოთ და განსხვავებული განვითარება შეიძლება მივიღოთ ყოთ შესაბამისად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ იქ სადაც საზოგადოება არის მრავალფეროვანი, იქ სადაც საზოგადოებაში არსებობს რეალური უფლებები და ყველას უფლებები არის დაცული, ეს საზოგადოება ძალიან სწრაფი ნაბიჯებით განვითარდება. იქ სადაც რომელიმე ამ საზოგადოების ნაწილს უწევს უფლებების
დაცვა, ბრძოლა ამ უფლებების დაცვით ესაზოგადოება სწრაფად ვერ განვითარდება, იმიტომ რომ მას ერთმანეთში ჭიდილი მოუწევს. ამიტომ თავისთავად ხადია, რომ როდესაც ჩვენ აღვადგენთ ამ ბალანს, როდესაც ჩვენ მივცემთ ყველას თანაბარ შესაძლებლობებს, უზრუნველყოფთ ამ კოტირებას, არის უზრუნველყოფის საშუალება, ამ თანაბარ შესაძლებლობებს მივიღეთ უფრო მრავალფეროვან პლურალისტულ საზოგადოებას, რაც არის მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს მე ვიტყვი აუცილებლად, რომ ესე იგი 22 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გაიმართება და მეტი ქალი ადგილობრივ საკრებულოებში ნიშნავს ქალებისა და ქალაქებისა და მუნიციპალიტეტების მეტ განვითარებას კეთილდღეობისთვის. ქალები ზრუნავენ ბავშვთა ინტერესებზე, ქალები ზრუნავენ მოხუცების მეტ კეთილდღეობასა და ღირსეული სიბერისთვის. ქალების მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესებში ზრდის საზოგადოების მეტ აქტიურობას ჩაერთონ ადგილობრივ მართლობაში და აკონტროლონ მთავრობა. ქალების მეტი რაოდენობა ადგილობრივ თვითმმართველობაში ნიშნავს მიიღონ გადაწყვეტილებები ქალთა ინტერესებიდან გამომდინარე. თუ 40-50% არის საკრებულოში ქალი, მაშინ მიიღება მაღალი პასუხისმგებლობის ისეთი პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური სახის გადაწყვეტილებები, რომლებიც ხელს უწყობს ქვეყნის მდგრად განვითარებას. სწორედ ამიტომ პოლიტიკურმა პარტიებმა ხელი უნდა შეუწყონ ქალთა გამსვლელ სიებში წარმოჩენას, დაასახელონ ქალები როგორც მაჟორიტარობის კანდიდატებად, ასევე მერობის კანდიდატებად, გააქტიურდნენ უფრო ქალები იმისთვის, რომ ზაობა გამოხატონ, გახდნენ ისინი საკრებულოს წევრები და მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. და მე მინდა გითხრათ, რომ თანასწორობას ნამდვილად მოაქვს წარმატება. ეს გახლავთ გადაცემა თანასწორობა იგებს, რომელიც ხორციელდება ამავე სახელწოდების კამპანიის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისთვის, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოსა და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის IFS-ის მხარდაჭერით. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ხვიჩა ვაშაყმაძე, დათო ლიგლიგაძე და ნუგზარ კოხრეიძე. გადაცემას მე ქეთევან ბერძენიშვილი უძღვებოდი. კარგად ძანდებოდით.